вимиათე. წალი ყ დაბნოში. თუ კი არ შეგვიძლია ღვთის გჯეროდეს, როცა გარემოებები თითქოს ჩვენს ძინააღმდე გაა, მაშინ საერთოდ არ გჯერა მისი. ჩარლსპორგიონი. ყველა ვინც ამ წყალს დალევს, კлау მოსწურდება, ხოლო ვინც იმ წყალს დალევს, რომელსაც მე მივცემ, საუკუნოთაღარ მოსწურდება, რადგან წყალი, რომელსაც მე მივცემ, მასში იქმება წყლის წყაროთ, რომელიც საუკუნო სიცოცხლედ იდინებს. ივანეს сахарების მე-4 თავის მე-13-ე მე-14-ე მუხლები. წვიმა იშვიათობაა უდაბნოში. წყალი ადვილი ხელ მისაწვდომია რა და თუკი საერთოდ შეიძლება მისი პოვნა, ჭებიდან და წყაროებიდან უნდა ეზიტო. უდაბნო მშრალი და წყურვალი ადგილია. იხილე ფალმონის 63 პირველი მუხლი. იესო კი ამ სიტყვებით გვეპატიჟება. თუ ვინმე წყურია, მოვიდეს ჩემთან და დალიოს, ვისაც ჩემი წამს როგორ წერილი ამბობს, თოცხალი წყლის მდინარეები იდინებენ მისი მუცლიდან. ივანე სახარების მეშვიდე თავის 37-39 მუხლები. მან ეს სულზე თქვა. რამდენიმე შემთხვევას ვიხსენებ გვალვიანი პერიოდიდან, როდესაც ვლოცულობდი, მაგრამ რთული იყო გამაცოცხლებელი ცოცხალი წყლის პოვნა. ერთ ასეთ დროს, უფლის ძიებისა სკარავი დავ თგი ეროვნულ პარკში, რათა ის საღამო და მეორე დილა გამეტარებინა. იმღამით ვილოცე, შემდეგ წავიKITXE, შემდეგ განსადიდებელი საგალობლების სიმღერა დავიწყე. დაახლოებით 3 საათი გავატარი ამ ყველაფერში, მაგრამ თითქოს ვერცად ვერ მივდიოდი. არაფერი არ ჩანდა ცოცხალი, რამდენიც შეიძლებოდა მშრალი ვიყავი. საბოლოოდ საშინლად იმედგაცრუებული, ჩემს საძილე თომარაში შევზვერი და დაძინებაው წადე. თითქოს იმღამით ყველა დემონიზე იმობდა. წესიერად ვერ დავიძინე, წრიალებდი და ვტრიალებდი. მიკვიрда rato მარმი მოწმებდა ღmertი თავის თავს. მეორე დილას გარეთ გამოვედი და ეროვნული პარკის ბილიკებს გავუყევი. სულში ულოცულობდი, მაგრამ კлауს იმშრალეს გვგრძნობდი. ეს დაახლოებით 7-ნახევარი გაგრძელდა. საბოლოოდ ზევი თავიხედე და თქვი: "უფალო, მივხვდი რომ უდავნოში ვარ. ფიქრობდი ალბათ ხალხში უნდა წავიდე და მისი ძიება შევწყვიტო. მან შემიყვანა ამ გვალვიან ადგილას და არაფერი არ შეიძლება სათან ამ ის არ გამომიყანს. ეს მცდარი აზროვნება იყო. ღმერთს ამ პერიოდებში არ შეwqავართ, არამედ იმედი გაგვიცროთ და დავნებდეთ, სანამ იგი ზეᱵუნებრივატ არ შეცვლის ჩვენს მდgomარეობას. უდაბნო განзраხული არაა მარცხის ადგილად, ეს გამარჯვების ადგილია." o etratm shvidi da mokle khmagavi gone chemshi ibrozole eserti patara sitqua isetzchkhlis naperskali da sitsochle iqo romelits memchirdeboda mashin vevtku aghzari khvtis nitsi chemshi gadmodi sitsochlis tsqlebo amochkephe tchao chem sulshi gamakhsenda ra mogda rotsa israeliianebi udabnoshi iqnen ikhidan jisken tsavidnen es ischa romelzes utkhra upalmoses shekribe khalkhi rata miwtsemat tsqali mashin igaloba israelma es sagalobeli aghivse tchao რიცხვა 21 ე თავის მე-16 მე-17 მუხლები როცა წმინდა წერილში აღმოჩენილ ამ სიტყვებს ვიმეორებდი ლოცვა უფრო და უფრო ძლიერი ხდებოდა სანამ აღმოვაჩინე რომ ბილიგზე წინ და უკან დავდიოდი ლოცულობდი და ვლაპარაკობდი უფლის სიტყვას უديدესი ძალითა და ცეცხლით ყველაფერი განახლდა და მე თითქოს სხვა ადამიანი ვიყავი მისი თანდასწრება ჩემთან იყო და ამას მთელი არსებით გრძნობდი რამდენიმე წუთი თადრე თავს დამძიმებულად და სუსტად გრძნობდი, მაგრამ ახლა ბრწოლაში ვერ თვებოდი. სადვიყავი небесmiern terten sesachvedrat uplis sitqit. ეს დაახლოებით 25 წუთი გაგრძელდა, მაგრამ თითქოს 5 წუთზე მეტი არ გასულიყო. ახლა განახლებული ვიყავი და მზად ვიყავი მოსფლიო ამეღო. იესო ამბობს, რომ ცოცხალი წვლის მძინარეები და წყაროები გადმოჩქეფენ მისი გულიდან, ვინც მასთან მიდის და სვამს. ეს არ არის ღვთის სულის გადმოღრა, ან წვიმა, რასაც უდაბნოში განვიცდით. ამუდაურ ადგილას გამაცოცხლებელი წყალი ჩვენი გულიდან, უფლის წყაროდან ან ჭიდან უნდა ამოვიღოთ ღрмаთ. ყურადღება მიაქციეთ იესო მიუთითებს იოანეს მეშვიდე თავის 29 ე მუხში, რომ ჭის წყარო, რომელზეც იესო ლაპარაკობს, უფლის სულია და ეს მდინარეები, მრავლობიჭი და არამდინარე მხოლოდიჭი, გადმოედინება მორწმუნის გულიდან. როგორ გადმოედინება უფლის სული ჩვენი გულიდან მდინარეებივით. წინასწარმეტყველი ესაია სულის მოქმედების პრინციპს ხსნის. და დაიوانებს მასზე უფლის სული, სული სიბზნისა და გონიერებისა, სული რჩევისა დაძლიათერებისა, სული წოდნისა და უფლის מוშიშებისა. ესაია 11:2. სული წმინდა მოხსენიებულია როგორც სიბზნის სული, გონიერების სული, რჩევის სული,ძლიათერების სული, წოდნის სული და უფლის מוშიშების სული. რადგანაცია სუ ამბობს რომ სული მძინარეებივით იქნება ეს ნიშნავს რომ იქნება ციბრნის მძინარე გონიერების მძინარე რჩევის მძინარე ძლიერების მძინარე წოდნის მძინარე და უფლის მოშიშების მძინარე სულაც არაა გასაკვირი რომ ჩემმა გულმა ჩემს ბანაკთან ახლოს ბილიკზე დაიჭირა წეცხლი აქ ამის مخარდამჭერი რამდენიმე ჭეშმარიტებაა იგავთა 18:4 ამბობს კაცის პირი სიტყვები ღрмаწლებია ციბრნის წყარო მოჩუხჩუხე ნაკადული Игавта 16.22 амбопс. Гוניереба цицоцхлис ццароа миси патронистус. Игавта 25 амбопс. Кацис гулис зрахва хрмацкалия, гониереი кацики амозидавс мас. Эсчები морцмунис гулшийа дафузнебули, радганац ццорет икицдис сули, тумца мхолот им адамянсэс мисуфлис гзбеби, რომელიт ጪдан ამოიტанс цყალс. Сакванзо ситуа амотанаа. Клау невნიშнеловანიя гвахсовдэс. გამомацоцхлебели цყલેби უдабноши армодис сулис цвимит, арамед гули данамотанит. იგავთა 10:11 ამბობს მართლის პირი სიცოცხლის წყაროა. იგავთა 15:23 ამბობს კაცის სიხარული მისი ბაგეების პასუხია. ბანაკიდან წასხლა რომ გადამეწყვიტა და მეთქვა ალბათ ხალხი უნდა წავიდე და მისი ძიება შევწყვიტო, მან შემიყვანა ამ გვალვიან ადგილას და არაფერი არ შეიძლება სანამ ის არ გამომიყვანს, чем სიმძიმეს წავიღებდი თან. მაგრამ იმის laparak maraz gmerthma chadot chemzgulshi, მომცა ძალა რაც მჭირდებოდა რომ ღрмаჭებიდან ამომეტანა. მე ხსნის მიწის ქოშაა უში ჩავარდი და განახლების წყალი ამომკონდა ეს მართлах გავდა წყარუდან ცივი წყლის დალევას შუაუდაგნოში ბევრიდანებდა ამგვალვიან პერიოდში მაგრამ ღმერთი გვეუბნება გააგრძელე წინ მიწოლა არ გაჩერდე ჩვენი განзраხვა შეუპოვარი და მткиცე უნდა იყოს რათა შშვალებას არ მოგწემს შევწყიტო სანამ მისინება ახსრულდება ბეორმა შეწყიტავლოც რადასაც გამომშრალებად იგრძნეს თავი მათ შეწყიტეს რადგან წყალი არ ამოდიოდა ჭებიდან და მისია მოღება ძალიან რთული ჩანდა იცი ნისუსტები არიან დაღმერცურს რომ მათი ზალა იმბრზოლებისთვის აშენოს რომელთან შეჯახებაც მომავალში მოუწევთ საიდან პოულობს ზალას წყლის ამოსატანად სიხარुलिसგან ესაია 12:3 ამბობს ამიტომ სიხარულით ამოხავთ წყალს გადარჩენის წყაროებიდან ეს იმიტომაა რომ უფლის სიხარული თქვენი ზალაა იხილეთ ნეენიას რისათი სიხარული სულიერი ზალაა რომელიც გვაძლიერებს რა არის უფლის სიხარული სლებს განვალობაში ვფიქრობდი რომ უფლის ციხარული ნიშნავდა იმ სიხარულის ხონას რაც მას აქვს ამასთან დაკავშირებით დიდი სიirtული მქონდა თუმცა იგი რეალურად სულაც არ გulisxmobs ამას ოდესმე გაგიგონია ვინმეს ასეთი რამ ეთქواس საჭმლის მომზადების ციხარული თავად მომზადებას ციხარული არ აქვს ისინი ამობენ რომ სიხარულს გრძნობენ მომზადების დროს უფლის ციხარული არის ციხარული რომელსაც ჩვენ განვიცდით მასთან ურთიერთობისას მას მოაქვს ჩვენთვის სიხარული ქолоდის რომ მის თანდასწრებას ვერ უძნობთ, ლოცვის ოთახში არნიშნავს რომ მან უარყო. ამრიგად ჩვენი სიხარული იმაზე როディア დაფუძნებული თუ რას გზნობთ. არამედიკი დაფუძნებულია იმაზე თუ ვინ არის იგი და იმ პრივილეგიაზე რაც ჩვენ გვაქვს რომ ვიყოთ მასთან დაკავშირებული. ამრიგად წარსულში ვტოვებთ იმ ტყუილებს რომ მან უარყო და ვაანალიზებთ რომ მას ამოყავართ ღрмаჭებისკენ. ჭების დაცლა. აブラმი სასწაულებრივად ემ ისააკმა ერთხელ აღმოაჩინა რომ გვალვის პერიოდში იყო. შიმშილი ჩამოვარდა ქვეყანაზე იმ სიმშილობის შემდეგ რომელიც აブラჰამის დროს იყო და გამოიცადა მას უფალი და უთხრა ნუ წახვალ ეგვიპტეს არამედ დამკვიდრდი იმ ქვეყანაში რომელზეც გეტყვი ხიზნობდე იმ ქვეყანაში და შენთან ვიქნები და გაგორთხებ დაბადების 26 ე თავის პირველი მესამე მუხლები ღმერთი განსაკუთრებით მიუთითებს ისააკს რომ არ გაიქცეს ეგვიპტეში სადაც კომფორტია არამედ დარჩეს იქ სადაც ღმერთმა მოათავსა იგი შიდათ როცა საკუთარ თავს გვალვაში აღმოვაჩენთ პირველი რასაც ფიქრობთ არის ახედან გავრბივარ თუ კი დილის ლოცვის დროს უფლისთან დასწრებას ვერ ვიგრძნობთ ჩვენი გონება ხეტიალს დაიწყებს და ვიწყებთ ყველაფერზე ფიქრს რაც იმ დღეს გვაქვს გასაკეთებელი ნაჩქარევად დავასრულებთ ლოცვას და გასაკეთებელი საქმეების სიას შევუდგებით თუ კი ეკლესიად სადაც დავდივართ გამომშრალად გვეჩვენება ისე რომ ღმერთს არ შევეკითხებით გამსაზღვრავთ რომ იქ უნდა წავიდეთ სადაც სული უფრო იგრძნობა და უფრო დიდებული ხადაგებაა თუკი ჩვენი სოციალური თუ საქმეიანი ცხოვრებაც გამომშრალი გვეჩვენება, მარტივად გადავწყვეთ მივატოვოთ იგი და მოვძებნოთ ქალაქი, რომელშიც ეკონომიკა ყავის. ვიფიქრებთ, თუ აქ დავრჩები, გამოვიფიტები და ვერასდროს დავინახავ ღვთის გეგმის ახსრულებას ჩემს ცხოვრებაში. უამრავი ქრისტიანი ასე ფიქრობს. ისინი ერთი სოციალური მედიის პლატფორმიდან მეორეზე გადადიან. ერთი აქტივიდან მეორე აქტივობაზე, ეკლესიიდან ეკლესიაში, ქალაქიდან ქალაქში და ცდილობენ იპოვონ ადგილი, რომელიც გამომშრალი არ არის. ჭების ხრის ნაცვლად და იმის მაგივრად, რომ საშუალება მისცენ ღმერთს გამოიყენოს ისინი, რათა გამომაცოცხლებელი წყალი ამოიტანოს იმ გამომშრალი მიწისათვის, სადაც ისინი არიან, ისინი შეიძლება ითქვას ეგვიპტეში გადადიან, ეძებენ შვებას და სიმარტივეს. მათ არესмит რომ ამ შრალ პერიოდებში ხშირად ღმერთს სურს წინ წამოწიოს ის ხედვა, რაც მათ მისცა. ვიცი რომ ყოველთვის ასე არ არის, რადგან არის დრო, როცა ღმერთი გვამზადებს ახალი ადგილისთვის და ნებას აძლევს ძველს გამოშრეს. ولا زمნიშვნელოვანი ის არის რომ ღვთის სულის მიერ იყო მართული თოკი ის არაფერს ამბობს მაშინ დარჩი და იბრძოლე ნახეთ რაემართება ისაც ღვთის მორჩილების შედეგად როცა იგი სიმშილობის ადგილას დარჩა დათესა ის აკმაიმ მიწაზე და ასماغათ მიიღო მოსავალი იმ წელიწადს და აკურთხა იგი უფალმა გამდიდრდა ეს კაცი და უფრო მდიდდებოდა ვიდრე მეტის მეтат არ გამდიდრდა შეიძინა ცხრის фараო ნახერი და დიდი სახნავ სათესი მიწა და შეშურდათ მისი ფილიპისტინელებს ჭები, რომлец მამამისის მсахურებმა აブラჰამის ძეოცხლეში ამოთხარეს, ფილიპსტიმელებმა ჩახერგეს და მიწით ამოაფსეს. და ისევ ამოთხარა ისაკმა მამამისის აブラჰამის ძეებს შეამოთრელიჭები, ფილიპსტიმელებმა რომ ჩახერგეს მისი გარდაცვალების შემდეგ და იგივე სახელები უწოდა მათ, რაც მამამისმა დაარქვა. დაბადების 26 ე თავის მე-12 მე-15 მუხლები. ასევე მე-18 მუხლი. ყალი რომელიც ისაკს ჭirdებოდა თავისი ნათესების გასაზრდელად, მამამისის ჭებს თავიდან გათხרת მიიღო, რომლებიც ფილიპსტიმელების მიერ იყო ამოსებული. როგორც ისაკის შემთხვევაში, ყალი რომელიც ასე გვჭirdებდა ღვთის უხსნადი თესლის გასაზრდელად, ჩვენს გულებში მოსამწიფებლად, ხშირად შეჩერებული ჭებიდან უნდა ამოვიტანოთ. ფილიპსტიმელები ამ ქვეყნიურები იყვნენ და ქვეყნიური სისტემით მოქმედებდნენ. ხშირად, შესაძლოა ქვეყნიერების სისტემას უახლოვდებით, gauცნობიერებლა ჩვენი ჭები ამოსებული ხდება. აუცილებელია კלאვავამოქმედოთ ჩვენი ჭები, რათა ჩვენი სულებისთვის საჭირო წყალი მივიღოთ. მე მჯერა, რომ კულტურული ღირებულებების შემოჭრა ქრისტეს სახეულში დღეს მრავალი ჭა ამოავსო. ხომ არ გახდა ეკლესია, რომელიც მომდინარე წყლის წყარო და განзраხული მშრალი ადგილი, რადგან მან წერს უფლება მისცა ეცტუნებინა, ან ამოევსო ჭები? კითხვა, რომელიც უნდა დავსვათ ასერჟერს, შეუძლია თუ არა ღმერთს აღადგინოს თავისი ეკლესია ცოცხალი წყლით? პასუხი: რა თქმა უნდა. ეს სურათი ძალიან ლამაზად აქვს წარმოჩენილი ესაიას. მუდამ წინ წაგიძღובה უფალი, ყვალובში სრულს დაგიკმაყოფილებს, ძულებს გაგიმაგრებს და იਖნები მორწული ბაღივით და წqarოსავით, რომლის წლებიც არ გამოილევა. უძველეს ნანგრევებს ააშენებ, ძველის ძველ საზირკულებს აღადგენ და დაგერქმევა დაنگრეულის აღმშენებელი, საცხოვრებელი ადგილის ბილიკთა განმაახლებელი. ეს ესაია 58 ე თავის მე11-ე მე12-ე მუხლები. ისაკის მსგავსად, რომელმაც არ დაიწყო თავისი გზისა თუ სიამონების ძიება და არ წავიდა მშვიდობის ქვეყანაში, ჩვენც, იმით რომ არ გავაკეთებთ ჩვენებურად რაღაცებს და არ დავიწყებთ საკუთარ ისამონების ძიებას ან არ ვიცხოვრებთ ჩვენი სიტყვებით არამედ პატივს მივაგებთ ღმერთს, უნდა ვიყოთ მოrzყული ბაღივით და ცოცხალი წყლის წყაროსავით, რომლის წყალიც არ ეკლებს. თუ კი ყველაფერს მისიგზებით გავაკეთებთ, ღმერთი ჩვენი მეშვეობით გამოფიტულ მწურვალე ხალხს თავის ცოცხალ წყლებს მოუტანს. ამერთი მიგვიგვის რომ თავიდან გავختارოთ ნებისმიერი ჭა რომელიც ქვეყნიერებამ ამოავსო და კიდევ ამას სიმწკაცე სჭირდება და შეიძლება მეტი დრო და სჭირდეს ვიდრე რამდენიმე საათი დღე კვირა ან წელიც კი ნების დაკარგვა დარწმუნებული ვარ ხათი გავხადე ამ წეგნში რომ უდაბნო მეტაფორა რომელიც გარემოებებს მთელ წებას აღნიშნავს ყველა ეს გავცვლებული საზომია როცა საკუთარ თავებს ისეთ სიტუაციაში აღმოაჩენთ სადაც გარკვეულ დანაკარგს ამ სიმშრალეს ვაწყდებით შිරათ უდაბნოს ნიშანია ჩვენი ენთუზიაზმის ან ვნების შემცირება, ან სრულიად ხრობა ჩვენს მოწოდებაში და ზოგჯერ ღმერთთან ჩვენს ურთიერთობაშიც კი. ნება მომეცით მოკლედ მიმოვიხილო ჩემი მეორე მნიშვნელოვანი უდაბნოს გამოცდილება, როცა ახალგაზრდულის წqxემსად მსახუროვდი. პირველი ცხრა თვე ფლორიდის ეკლესიაში უბრალოდ საოცარი იყო. მსახუროვა ფართოვდებოდა და გუნდი იზრდებოდა. აღქვითოვანებული ენერგიით და ვნებით ᱥავსე ვიყავი. მაგრამ შემდეგ თითქოს დაგუბებებულ აულშის საცობი ამოაზრეს და ჩემი სტიმული წავიდა. ბევრად მეტ დროს ვატარებდი ლოცვაში, ვიდრე მანამდე და მაინც თითქოს ვერსად მივდიოდი. არამხოლოდ ეს, ხეთვა, რომელიც ახალგაზრდული ჯგუფისთვის მქონდა, თითქოს უფერულდებოდა, ძველი ღვინო გამდიოდოდა. რაც უფრო მეც ლოცულობდი, უფრო მეტად მცირდებოდა ხეთვა. გარეგნულად არაფერი შეცვლილა, შინაგანად კი რაღაც შეიცვალა. კარდა ამისა, ყელაფრი შუა გულში ისეთ გარეგნულ განსაცდელებში გავდიოდით, რომლის მსგავსიც არასდროს გამოგვეცდია. ყველაზე დიდი განსაცდელი? ჩემი პირადი მეთვალყურე შეთხובას ქმნიდა ჩემს გასათავისუფლებლად. მისი ვაჟი ჩვენ ჯგუფში იყო და ერთხელ ღამით ახალგაზრდული მსახურების მერე ჩემს თვალთან მივიდა და უთხრა: "ქალბატონო ლიზა, როგორ შემიძლია ისე ვიცხვო, როგორც ჯონი კადაგებს, როცა ჩემი მშობლები აკეთებენ საღხში?" საჭირო არაა მათი კონკრეტული ქცევის ხსენება, ისიც საკმარისია რო თქვათ, რომ ეს კარგი არიყო. ფليزა გაოც და მაგრამ ბრძნულად ურჩია მართალი დარჩი ღვთის სიტყვასთან და შენს მშობლებზე ზრუნვა ღმერთს მიანდე. ამ დღეიდან მოყოლებული, ჩემი უფროსი ჩემი რეპუტაციის განადგურებას და ჩემს თავიდან მოშორებას გძილობდა. მან ნელა თუმცა მთელი ძალით დაიწყო შეტევა. წარმატებით მოახერხა ჩემსა და ჩვენს წამყვან წვენს შორის კედლისაშენება. 16 კვირა გავატარე ისე, რომ ჩემ წقمსთან არანაირი კომუნიკაცია და შეხwebdriver არ მქონია. ამ კაცის გეგმების განხორციელებიდან რამდენიმე თვის შემდეგ, უფროსმა წقمსმა გადაწყვეტილება მიიღო ჩემი გათავისუფლების შესახებ. მან კვირის დილის მსახურებაზე გამოაცხადა, რომ ახალგაზრდულ ჯგუფში მნიშვნელოვანი ცვლილებები მოხდებოდა. წقمსის ორმა ძმამ მithra, რომ ორშაბათს გამათავისუფლდნენ. მერტმა სასწაულებრივად იმოქმედა და ჩვენმა წამყვანმა წقمსმა გადაწყვეტილება შეცვალა. გმერთისადღაც დაელაპარაკა მას კويرის დილის მსახურებაზე განცხადების გაკეთებასა და ორშაბათს ჩვენს დაგეგმილ შეხვდრას შორის. როცა შეochondით თქვა, ჯონ, ღმერთმა გამომგზავნა აქ და შენ ახედა ნარწახვალ, სანამ ის არ ეტყვის რომ წასვლის დროა. ექვსითვის შემდეგ ჩემი უფროსის წევები გამოვლინდა და ისიც მაშინვე გაათავისუფლეს ეკლესიის გუნდიდან. ის, რაშიც იგი იყო ჩართული, ბევრად უფრო სერიოზული აღმოჩნდა, ვიდრე ბევრი ჩვენგანი წარმოიდგენდა. ампериоდის განმავლობაში მე არ ამხოლოდ ამ და სხვა გარეგნულ ბრძოლებში ვიკვლევდი გზას არამედ უამრავ ისეთ შინაგან ბრძოლაშიც რომელიც მსგავსი არასდროს გამეცადა კვლავ მაინტერესებდა რაიმე არასწორად ხומר გავაკეთე ამიტომ დავიწყე ყოველაცოდვის აღიარება რისი ჩადენის გახსენებაც შევძელი მაგრამ ვერანაირ შვებას ვერ გძნობდი ვერ შემოტევებისგან და ვერც სიმშრალისგან ერთ დღეს როდესაც ვდილობდი გამომეწნო კონკრეტულად რა შევწოდე უფალმა მითხრა შენ ამუდაბნოში იმიტომ არ ხარ რომ შეცოდე მე გამზადებ იმ წვლილებებისთვის რაც მოდის ეს იყო ის ახალი ღვინო რომელიც მე ხუთე თავში აღწერე მას შემდეგ რაც თითქმის ერთი წელიწადი გავატარე ამ დაბნოში ღმერთმა მითხრა რომ მე მარხულა რამდენი მე დღიანი მარხვის შემდეგ ჩემს ბაგეებსე მოვიდა ლოცვა რომელიც ჩემმა ყურებმა მხოლოდ წარმოთქმის შემდეგ გაიგეს ჩემს გონებას გვერდით ჩაუარა ღაღადმა ჩემი გულიდან თელიგრძნობებით ხმამაღლა აღმომხდა უფალო მნიშვნელობა არ აქვს სულ მარტო ვიქნები შუა გლუდაბნოში თუ მილიონობით ადამიანს უຂადაგებ მე მაინც ერთნაირად მოიქცევი შენს გულს გამოუყვევი უეცრად ჩემში ზარების რეკვა გავიგე და დავინახე რასაკეთებდა ღმერთი ღმერთო აი რასაკეთებდი ჩემში ჩენ ისეთ ადგილას მიმიყვანე სადაც შენ დაგინახავდი ჩემს მემკვიდრეობად და ჩემს პირველ სიყვარულად და არ ამსახურებ ასან რაიმე სხვას შესაბამისად როცა სვლილება მოვა მე ماسკერპად არ გავიხდი არ მიგატოვებ როგორც პირველ სიყვარულს და არ შევიყვარებ მსახურებას შენს ნაცვლად ჩემი გული სწორ მდგომარეობაში დარჩება შემდეგ გამახსენდა რა თქვა უფალმა 다윗ის შესახებ მისი მოცილების შემდეგ მეფეთ 다윗ი ამაღლა მათთვის რომლის შესახებაც თქვა დამოწმებით ვიpowე 다윗ი Jesusy ჩემი გული სანდომი კაცი რომელიც შეასრულებს ჩემსquela небосурвилს საქმეების 13:22 ნება მომეციt განვამტკიცო ეს მნიშვნელოვანი ფაქტი მეფე საウლს არასდროს გაウლია უდაბნოს გამოცდილებაში. იგი თავндаბალი ჩანდა დასაწყისში, იმალებოდა წინასწარმეტყველთაგან, როცა მეფე უწოდეს, მაგრამ წარმეტების რამდენიმე ეტაპის შემდეგ მისマ მინარებებმა ზედაპირზე დაიწყო ამოსვლა. მან უზარმაზარი ბრძოლა მოიგო, მაგრამ ეს თავისი გზით გააკეთა და არ დაემორჩილა ღვთის ბრძანებებს. თითქოს ეს საკმარისი არ იყო, შემდეგ ძეგლია უგო საკუთარ თავს. ეს მხოლოდ დასაწყისი იყო იმ უღმერთოクセვებისა, რაც ზედაპირზე ამოვიდოდა. საბოლოოდ იგი სწორედ იმ მინარევებმა განადგურეს, რომლებზეც არასდროს გაუмахვილებია ყურადღება. არსებობს ორი მდგომარეობა, რაც გამოავლენს რა შენს შინაგანში. ერთია, როგორც უკვე ვთქვით, გამწმენდი ცეცხლი. მეორე წარმატება. მიუხედავად ამისა, რომ წარმატება შენს მინარევებს ყოველთვის გამოავლენს შენს გარშემო, შენ შეიძლება ყlav ვერ ამჩნევდე მათ. დასაყრესში უამრავი მსახური არ მისცენ და გამწმენდი ცეცხლს მათი გათავისუფლების უფლებას. და მაინც მფესაულის მსგავსად ისინი მოწოდებულნი არიან და საბოლოოდ იკავებენ მსახურების პოზიციას თუმცა სამწუხაროდ მათ arasdros გააულია სწორი მომზადება ამრიგად როცა წარმატება მათი მინარევების ზედაპირზე ამოტივაცია მოტივაცია იწევს ეს წარმატება საბოლოოდ მათ მარცხისკენ მიუძღुत იმაში რის გასაკეთებლადაც იყვნენ მოწოდებულნი საул სუყარდა თავისი მსახურება და კлав და იმისათვის რომ შეენარჩუნებინა დავითი არ იყო ადამიანი, რომელიც ტახts მიყვებოდა, ის იყო ადამიანი, რომელიც ღთის გულს მიყვებოდა. უდაბნოში დავითმა სიხარულის წეშმარეთი წყარო იპოვა. ეს სხვა არაფერი იყო, თუ არა თავად უფალი. დავითს ორჯერ ჰქონდა შანსი მოეკლა საული და ხელში ჩაეგდო ტახტი. მის გარშემო ყოფია ადამიანები, ცამხნევებდნენ, რომ ასე მოქცეული იყო. თუ კი დავითს საウლის მსგავსი მოტივები ექნებოდა, ის მოკლავდა იმის მისაღწევად, რასაც უფალი მას დაპირდა წინასწარმეტყველი 사무엘ის მეშვეობით. არიან დღეს კაცები და ქალები, რომლებიც წილს წამებენ, იჭორავენ და მოიტყვებიან იმის მისაღწევად, რასაც ღმერთი დაჰპირდა. დაფიქრდი, როგორი ირონიულია ეს. ისინი საウლის მსგავსები არიან, უንዳ თითქმის ყველაფერი გააკეთონ Memqudreobis მისაღებად ან შესანარჩუნებლად. ღმერთი დავითებს ეძებს, ვისი გულიც მისკენაა ممართული და არაპოზიციიისკენ, კავლინისკენ, ფुलिसკენ და დიდებისკენ. გვინის ზოლიტიკის დამშავება, ჩემში და შენში ღვთის ხასიათის გაღrmავებაა. წორედ უფლის ხასიათი შეუძليا გაუძლოს სული სახალი ღვინის წნევას მისცხებულებასა და თანდასტრებას. ხასიათი მისი ძიებით ვითარდება, ვისაც სურს რომ გავყვეთ და რამდენი ხანი დაສჭირდება ამას, შეიძლება იკითხოთ. აი ჩემი პასუხი. შენ არ უნდა გადაर्दებდეს რა დრო სჭირდება ამას, უბრალოდ განაგგრძეთ ხრა, სანამ წყალი არამოხეთკავს. ბევრჯერ იქნება როცა პასუხს ლოცვის გარკვეულ პერიოდში ვერი პოვი. მოგიწევს შემდეგი ლოცვის დროსაც წამოდგე და შესაძლოა ეს ბევრჯერაც მოგიწიოს. როცა დაлашში ვიყავი და მსახუროვდი როგორც უფროსი მწقمსის ჩემი ძირფასი მეგობრის და მისი ცოლის დამხmare, იგი დამხმარემ მწقمსი იყო ეკლესიის გუნდში, თითქმის ყოველ დილას მათთან ერთად ვlocalPositionდი. ოთახში დილის 7 საათზე შევდიოდი და ლოცვას დავიწყებდით. ხშირად გურძნობდი თუფლისთან დასტრებას და იმას თუ როგორ მოذრაობდა ის. მაგრამ იყო ხშირად როცა 8 საათი და 30 წუთი მოვიდოდა. დრო როცა სამუშაო დღეი წqedoboda და მოგვეწევდა ოთახი დაგვეტოვებინა და ოფისში წავსულიყავით. თითქმის იმენ გადარუებულები ვიყავით, რადგან არანაირი გარღვევა არ იყო. არანაირი გამაცოცხლებელი ცეცხლი. ჭები ჯერ კიდევ არ იყო გახსნილი. მეორე დღეს მივიდოდით და თითქმის ზუსტად იქიდან მაგრძელებდით, სადაც გავჩერდით. ეს ზოგიერ ორი დღე გრძელდებოდა, ზოგიერ სამი დღე, ერთხელ махსოვს მთელი კვირა დაສჭირდა წკლის მიღებას. თუმცა, როცა გარღვევა მოვიდა, ზალა და განახლება მივიღეთ. როცა ამერიკის ეკლესიებში მოგზაურობდი მრავალ ქრისტიან შევეჯახე, რომლებიც დაუშვეს, რომ მათი ჭები ამოსებულიყო და კომფორტულად დასახლდნენ ამ მდgomარეობაში. საგანგაშოა ფაქტი, რასაც ვგრძნობ, რომ უმრავლესობაა და არა უმცირესობა ამ მდgomარეობაში. რა მოხდებოდა თუ kies ადამიანები ზეციურ საჩუქარს ამოქმედებდნენ მათში და ნებას მისცემდნენ მას გამოთავისუფლებულიყო. ციცოცხლეები შეიცვლებოდა, ოჯახები შეიცვლებოდა, ეკლესიები შეიცვლებოდა, ამერიკა შეიცვლებოდა. უფლის საჩუქარი ძალიან ბევრში ხელუხლებელი დევს მაგრამ მაშინაც კი თუკიჭები ამოსებული ჩანს სული ელოდება განაგგრძეთ ხრა და შენიપોვიцоცხალწყალს უდაბნოში გადარჩენის რჩევები შენი მოგზაურობისთვის ნომერი 10 საიდუმლო სიხარულის წამალი როცა უდაბნოს პერიოდში ხარ ძალიან მარტივია თვალები დახუჭო შენს გარემოებებ წე მინდა პატარა საიდუმლო გაგიმხილოთ მართლა ეს დამეხмара მე რომ გადავჩენილიყავი და გამეხარა უდაბნოს პერიოდებში მე ამას ჩემს საიდუმლოს სიხარულის წამალსვეzxhi როცა ჩემს გარშემო ბევრი არაფერია ისეთი რაზეც შეიძლება აღრთოვანდე როცა უბრალოდ გეჩვენება რომ არაფერი არ ხდება შეიძლება воплоцულობდე და воплоцულობდე მაგრამ შედაქს ვერ ხედავდე უკან ვრუნდები და იმაზე ვფიქრობ თურა გააკეთა იესომ მე ვიხსენე რომ мам პირდაპირ ნიშნულობით ჯოჯოხეთისგან გამიხსნა so das tsexli arasdros tsqets tsqas da mudmivat gogirdis sunitgas ik arasdros mtavdeba tanjwa rom gojo kheti sheikna ara chemtvis arameteshmakistvis magram borotma muatqoa katsobrioba da adamiani tavistan ertat miq'avs ik da ieso mtavisi tsitsotskhle gastsa chemas shemknelma tavisi tsitsotskhle gatsa rata me amisgan vekhseni rotsa amas vaketeb rotsa twaleps miske nagvapqrop როცა იმ პერსპექტივაზე გადავინაცვლებ, რომელიც მადლიერებაზეა დაფუძნებული, როდესაც სიცოცხლეს და მარადისობას გadmosakhediდან უყურებ, უეცრად ჩემი კონკრეტული სიტუაცია ასეთი განსაკუთრებული აღარ ჩანს. ეს არის ჩემი საიდუმლო სიხარულის წამალი. გადახედვა იმ ყოლა ფრი Sztwis,जिसთვისაც მადლიერი უნდა ვიყო და ჩემი მზერა ISO-ზე დავდო.